ყველაფერი წარსულში დარჩეს მაო. სანამ რამე სიტყვი მე გიპასუხე ფილმას. რას არ უნდა გაგიგო? ვისაც რა უნდა ეთქვა. გამიშვი. ლაბრად! გამიშვი. მოკლა. Не мокла. Сиди я даже сам. Сицоцхлес гамогаса. Не мокла. Сидит моя атле ветеринар. Сицоцхлес гамогаса. Сицоцхлес гамогасалмеб. Ту шезлеб. Гамишит. Сицоцхлес гамогасалмеб. Залату гекофа пириспир шемхти илмас. Мокла. Гамишве. Аквер чамкетат. Илмас. მოკლავ. აქ ვერ ჩამკეტავთ. მე დემირი ამანი ვარ. მოკლავ. გესმის ჩემი? სიცოცხლეს გამოგასალმებ და ამ ყველაფერს დავასრულებ. არ გაცოცხლებ. ბუდუ ვარ დოა. გაგიმართლა რომ ჩვენ შორის კედელია. ასე რომ არ იყოს გოგოსავით გაქსრესტი. გოგოსავით. ისმინე. მგონია რომ აქ დავჭები, აქედან გავა. და როცა გავალ, იცი პირველი, რას გავაკეთე? ყველაფრისთვის გაზღვევინე, ბრატ, სულეიხას გავუკეთე. ბრატომ გაჩვენე. საკუთარ სიცოცხლეს ვიცავ. ყველაფრისთვის გაზღვევინე, ბრატ, ზულეიხას გავუკეთე. ზულეიხას წაგართმევ, დემირ. ნედოსლასან! რას ბოდავ? შენი ბინძურიანის ჩემი ცოლის სახელის ხსენება არ გაბედო. ზულეიხა ჩემი ცოლი იყო. ჩემი ცოლი. ჩემი ალკაჯმა დედამ აიძულა სოლად გამოკლოდა. მე კი თავიდან მომიშორა. ნო. რა მოხდა? მეულე მაბუთი. თავს ასე იმშვიდემ. ციხეში რომ მოხდი ზულეიხა მიგატოვა. ბუნო კაბულედე. ამის აღიარება არ შეგიძლია. ვერ ეგუები რომ სოლად სიყვარულით გამომყვა. იმას ვერ ეგუები რომ გონია ზულეიხა სოლად სიყვარულით გამომყვა. იმას რომ გონია ჩემზე უარი თქვა. იმას ვერ ეგუები რომ იმავე დღეს ოცაციხიდან გამოვედი. არ მოკალე. თხემდე ვერ ვურიგდები იმას, რომ ჩემი ცოლი შენაერ ნაძირალას დავუტოვე. შენაერ ნაძირალას. თხემდე ვერ ვეგუები. თავს ვერაფერს პატრი. დემირი ამან. თავს ვერაფერს პატიო. ნაძირალა. სან არჩი ელიდი ადამიანი. სოლიანი კაცი ხარ. ასო შერესი სან. ცხოვრების ამ ნაწილის სიგნის დახურვა კიდევ არ შეგიძლია. შენიდან ასულდან. ეგ სიგნი თავიდან გადაიშალა. თვითონ გადაიშალა. რადგან ხელში ზულეიხას ჩემთვის მოწერილი წერილი ჩამივარდა. ყველაფერი იმ წერილში დაწერა. ყველაფერი დაწერა. შენ მალკაჯმა დედამ როგორ აიძულა. როგორ უთხრა რომ თუ ცოლად დემირს არ გაყვები, ილმაზი მოკვდებაო. ყველა იმ ტანჯვაზე და დამცირებაზე დაწერა, რომელიც თქვენ მას დამართეთ. შენ რა ეს სიზმარში ნახე? მგონია ეს ტყული, რომელიც თავად დაიჯერე სიმართლად იქცევა? მაშინ გაფურს დაუძახე და კითხე. კითხე. ზულეიხას ჩემთვის მოწერილი წერილი, რომელიც ცეცხლიდან ამოიღო და შეინახა. კითხე. გაფურ, მოკლავ. რატომ გაჩვენდე? ჩუმად რატომ ხარ, ადნანი? გეგონა სიმართლე არასდროს გაირკვეოდა? მიპასუხე. მაშინ სიმართლე შენ რატომ არ თქვი? უნდა გეთქვა რომ ზულეიხა შენი ცოლია. მოხვედი და თქვი რომ შენი და. გითხარი. პირველად ჩემთან ციხეში რომ მოხვედი. გითხარი ზულეიხა ჩემი ცოლია მეთქი. ჩემი ცოლი განდა.
ცოლი განდე. შენ კი? უღალატე, იმას უღალატე, ვინც განდე. ცოლად მოტკუებით მოიყვანე. ვაიძულე, ვაიძულე. ვაიძულე. ზულეიხა მაშინ დაგივიწყა, როცა ცოლად მე მომყვებოდა. დაგივიწყა, ისე ვიტყუები. მიდი აღიარე, ბოლოს და ბოლოს. ჟანდარმებს შენ და დედა შენმა ჩამაბარეთ. ყველაფერი თქვენ მოაწყეთ. იმისთვის, რომ ზულეიხა ცოლად მოგიყვანა, ყველანაირი ნაძირლობა იკადრეთ. აღიარე. მაგრამ ყველაფერი დასრულდა. აქედან გავა. და პირველი, რასაც გავაკეთებ, იცი რა იქნება. ზულეიხასთან მივალ. და შენგან დავიხსნე. შენ შვილსაც წავიყვან. გესმის, რას გეუბნები? წავიყვან. წავიყვან. ზულეიხასაც და ცხოვრებასაც, რომელიც თქვენ მოგპარეთ. შვილსაც და მომავალ ბავშვსაც. ყველაფერს წაგართმა. შენი შვილები ჩემი შვილები გახდებიან. შენი ცხოვრება ჩემი ცხოვრება გახდება. ყველაფერს წაგართმევ. არარაობა ხარ, გესმის? არარაობა. ჩვენი სიყვარულის გზაზე არარაობა ხარ. არარაობა ხარ. არარაობა. იმის ცოდნა, რომ სახეში ვერასდროს შევხედავ იმას, ვისთვისაც ყველაფერი გავწერე, რომ მას შევძლდები მის გადასარჩენად.